ეხლა ვაწარმოებთ 15 წლის მოზარდის საძიებო სამუშაოებს. ეს არის სოფელი რუხის ტერიტორია, მდინარე რუხზე. თვითმფრინველების განმარტებით იც ბოლოს ნახეს მდინარის პირას. ეხლა მუშაობს სამაშველო სამსახურის ორი ბრიგადა ნავებით. მობილიზებულია ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ენგურის შესართავიდან მდინარის გასწვრივ აწარმოებენ საძიებო სამუშაოებს და ჯერჯერობით სამწუხაროდ უშედეგოდ მიმდინარეობს. ხომ არ გამორიცხავთ, რომ ან მით უნებ ვინმესთან წავიდა ნათესავთან, სადმე? არა, ყველა ნათესაობა აქ არის, ჩვენთან არის. ვინმესთან რო ყოფილიყო გაიძახით, ხო? აქ ადმინისტრაციული საზღვარი ახლოს არის და რამე გატაცების შემთხვევა ამაზეც მუშაობენ? არა არის, გამორიცხული.